პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების მიმართულებით სახალხო დამცველის აპარატმა ხარვეზები გამოავლინა. ლევან იოსელიანის თქმით, აპარატმა 200 საქმე შეისწავლა და ანგარიში, რომელიც ავადმყოფობის ან ორსულობის დროს მსჯავრის გადავადებას ეხება, ბევრი პრობლემა იკვეთება, როგორც გადაწყვეტილებების მიღების, ისე სასამართლო ექსპერტიზის დანიშნვის დროს. სახალხო დამცველის შეფასებით, არსებული ხარვეზების აღმოსაფრთხოლად საკანონმდებლო ცვლილებებია საჭირო. ეს კვლევა კიდევ ერთხელ დაეხმარება როგორც პენიტენციურ სამსახურს, ისე სასამართლოს იმ ხარვეზების იდენტიფიცირებაში, გამოსწორებაში, რომელიც ჩვენი აზრით ვადამდე პირობით განთავისუფლების შემთხვევაში, ან ავადმყოფობის შემთხვევაში, ან ორსულობის შემთხვევაში, სარჩელის აღსრულების გადავადებასთან, ან მშავდებლის განთავისუფლებასთან არის დაკავშირებული. ერთ-ერთი არის თვითონ არერთგვაროვანი პრაქტიკა გადაწყვეტილების მიღების დროს, მეორე სასამართლოს ექსპერტიზის დანიშნვის ვადები, ექსპერტიზის მომზადების ხანგრძლივობა, რომელიც განსხვავებული არის სხვადასხვა საქმეებიდან გამომდინარე.